ციტყვის მაყურებელს ისე შევახსენოთ, რომ ხვალდაზეგ, ანუ 5-6 ოქტომბერს თბილისის ზეიმია დედაქალაქში, საზეიმო ღონისძიებები ორბელიანის მოედანსა და რიყის პარკში ჩატარდება, სადაც დეკორაციები, ინსტალაციები იქნება განთავსებული თბილისის მერიის ინფორმაციით. წელს აღნიშნულ ლოკაციებზე 12 საათიდან საღამოს 8 საათამდე გასტრონომიული და ღვინის ფესტივალები, სამეწარმეო მარკეტი, საბავშვო კონცერტები და ატრაქციონები, ასევე გასართობი და სპორტული აქტივობები, ღია კინოთეატრი, მუსიკალური საღამოები და თეატრალიზებული წარმოდგენებიც გამართება. აბანოთუბანში კი გამოფენა გაყიდვა სახელწოდებით თბილისური მრავალფეროვნება ჩატარდება. დაწვრილები თბილისობის პროგრამა შეგიძლიათ გაეცნოთ ქალაქ თბილისის მერის Facebook გვერდზე, ესეც ასე არაჩვეულებრივი შაბათი და კვირა გელით თბილისში. კი, ნამდვილად, ძალიან კარგი ამინდებია თან შაბათს კვირას. კარგი ამინდებია თქვა ხოლმე თბილისის, ნუ მე ესე მახსოვს ხოლმე ჩემს ხორბლებს. დედაქალაქი იქნება ხმაურიანი ფერადი. რა არის თქვენს თბილისობა? ანუ აი როგორც დღესასწაული, როგორც შენი ქალაქი, ცხოვრები ქალაქში, სადაც აღნიშნავს დღესასწაულს შენი ქალაქი. გასტრონომია ალბათ. ციარული, ბოდიალი ქუჩებში და ჭამა სხვადასხვა თბილისური კი არა და ქართული კერძის სტრიტ ფუდის. სხვადასხვა სწორად აღნიშნე. ძალიან ნიშვიათია ჩვენს რეალობაში, რომ კონკრეტ აი რამოდენიმე ქალაქია, რომელსაც თავისი კერძები აქვს. აა, ნუ თბილისური კერძები არის. აი, თბილისური კერძი შენთვის რა არის მაგალითად? აი, მე დავივიანი არ ვიცი, თბილისური კერძი. თბილისში შექმნილი კერძი რა არის, კარგი? აი, რომელიც პირველი რაც გაგახსენდება, იცი რომ თბილისშია, სადღაც რეგიონშია შექმნილი, მაგრამ არც ცოდი რომ თბილისში შექმნილია. არ მახსენდები. შქმერული. შქმერული ტიპიური შქმერული არის შექმნილი. ჩემენ Facebook-ის კომენტარებში იმერლები. ტიპიური შქმერული. მომისმენი, მე იწევამ ხალხს, იწევ. მე ეძახი ნუ მიკომენტარებთ ცუდ რაღაცეებსო. არა, მე მაგას არ უსვამ და მიკომენტარებ, თუმცა ობიექტურები ეყავით ხოლმე. მე არ მითხოვს რომ თბილისში შეიქმნა, უკვე რეკლამაში არ ჩამეთვლება და აღნიშნა იმ რესტორანს, იმ დრო აღარ არსებობს, რესტორან არაქში შეიქმნა კერძი, რომელსაც დღევანდე რეალობაში ჩვენ ვეძახით ჩქმერულს. თორემ ჩქმერული როგორც ასეთი რაჭაში რა თქმა უნდა იყო, მაგრამ იყო ნიუ-იორკში მომზადებული ქათა. ა რაჭველების არა იმერლების არასწორად ქვეყნებს. კი ბატონო, რაჭველების რაჭაში, სოფელ ჩქმერში დაბადებულმა მამაკაცმა, რომელიც მუშაობდა მზარეულად რესტორან არაქში, მოამზადა ეს კერძი და დაუმატა რძე. თორემ მანამდე ტიპიურ შქმერულში არ იყო რძე დამატებული, უბრალოდ ნიურიან წყალზე მზადდებოდა ეს კერძი და იყო როგორც მოწმიანო შეჭამანდი იყო, ანუ ქათამი, რომელშიდაც დიდი რაოდენობით სითხეა და ნიორი. ნახო, აი ეს ამ урბანულ ლეგენდებს საიდან საიდან იგებ? ამ საიდან ეს ხო? ეს ჯერჯერ გადმოცემით მოდის ძახშირად, იმიტომ რომ გასტრონომიაში, როდესაც აი მაგალითად აკამორჩელაძე შემც უსაყვარლეს ადამიანს, ძალიან ბევრი ადამიანთან არის შეხვედრილი მეცნიერთან, რომლებიც აი ესე გადმოცემით უყვებიან იმას და იგივე თომას, ხო, თომასაც რო ჩავეკითხოთ, უამრავ ძალიან საინტერესო ვარიაციას შემოგთავაზებს ხოლმე, მაგალითად იმ კერძების რომელიც აი მაგალითად აი ქუთაისთვის ასოცირდება ქაბაბი, ხო, აი ქუთაისთან პირველ გასტრონომიას, როდესაც ეხება დღევანდე რეალობაში ყველა ახსენებს ერთ-ერთ საქაბაბეს, რომელსაც აუ ქუთაისში თუ არ ხარ ნაყოფე, აუცილებლად უნდა მიხვიდე და გასინჯო რა. ასევე ნუ ხაჭაპურია მაინც. სხვა იმერული სამზარეულო ფენომენია საერთოდ. ხო, შენობა კონკრეტული ადგილები და ხო, კოლორიტის გეუნები, თბილისის კოლორიტის გეუნები და თბილისის ქონდა უამრავი კოლორიტები. მაგალითად ნახალოვკაში პიკვიძის ბახთან არის კოლორიტული სასოსის, რომელსაც წლებია ეს ტექნიკა აქვს და სასოსის მოხარშვისთან არაჩვეულებრივი. იყო ხინკალი, რომელიც აუცილებლად იჭმებოდა და აი ხრუშოვის დროს, საბჭოთა კავშირის დროს ძალიან პოპულარული უნდა გამხდარიყო სასყვება. იმიტომ რომ ადამიანები, მუშები და ფენა უნდა გაერთიანებულიყო და მაშინ შემოვიდა ძალიან მნიშვნელოვანი გასტრონომიული მიმართულება, რასაც სასადილო ერქვა. აი სასადილოში ხდებოდა აბსოლუტურად ყველა ფენის შრის წარმომადგენლებს შეხვედრა. იმახსენდება კიდევ ერთი ესეთი ახალი ადგილი, რომელსაც ხო სასადილოს გარემოს ურნელი მოაქვს, ვაიბი როგორც წევან შენ თქვი ხასიათი, რეკლამაში რო არ ჩამეთვალოს არ დავასახელებ სახელს, მაგრამ შენც რომ ჩართული ხარ მის შემოქმედებაში, ვიცი და დამიგემოვნებია და ნამდვილად
Ana, ჩვენს კულინარიაში და ქალაქში და ქვეყანაში, იმიტომ რომ შიდა ტურიზმის, ზოგადად ტურიზმის განვითარებისთვის ძალიან საჭიროა. ტურისტი, რომელსაც არ ვიცი, უშეთრო პირში გემო აქვს, რო ჩამოდის, რა თქმა უნდა, გასტროტური ცალკე მიმართულება, ხო, მითუმეტეს საქართველოში და ისეთი აუთენტური გემოების პოვნა, როგორსაც თავად ტურისტი ეძებს, ეს კიდევ უფრო ხელმისაწვდომი უნდა იყოს და თითოეულ დაწესებულებას იქნება ეს თუ კერს, რაღაცა თავისი ისტორიას უნდა ახლდეს თან, რაც კიდევ უფრო მეტად, რა ვიცი, იქნება მიზიდულობის ცენტრი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ მე პირად უცხოკანაში ჩავდივარ, სწორედ ეს მიმართულება მიჭირავს და სწორედ გასტრო მიმართულებით მაქვს სწორება და ასე არის საქართველოს. ეგ არის უმთავრესი ამბავი. ორი ტურისტი ორი მიმართულებით მიდის, ეს არის ეთნოგრაფიული, რელიგიური მიმართულებით და ძეგლების მიმართულებით და მეორე გასტრონომიის მიმართულებით. ანუ ორი არქიტექტურა და კულინარია ყველაზე მნიშვნელოვანი ძირითადი ასე ვთქვათ სურვილი იმ ქვეყანაში ჩასვლის. ეს ხوار გვავიწყდა და აქედან გამომდინარე მე აღნიშნე რომ მე რესტორატორი ვარ არაერთხელ იცით თქვენს და მაყურებელს არაერთხელ მეთქვას მე მზარეული არა ვარ უბრალოდ ეს ჩემი ხობია და რესტორატორების და ყოველთვის ადამიანები რომლებიც მიკვეთან ხოლმე რაღაც კონკრეტულ პროექტს ზუსტად მას ამასვე უნები და მთავარი ასე ვთქვათ სინოფსი არის რესტორნის შექმნის დროს ეს არის იდეა რასაც ემსახურება ის კონკრეტული კვების ობიექტი და რეალობა საქართველოში დადგა ის უკვე რომ როდესაც ადამიანები ქმნიან რესტორნებს უკვე იდეით ქმნიან და რაღაცის გარშემო ერთიანდებიან ის ჯგუფი რომელიც ამ კონკრეტულ კონცეფციას აკეთებს და დღესდღეობით უკვე ჩვენ პატარაზე განებივრებული ვართ იმ პატარა საინტერესო კონცეფციებით რომელიც ჩვენ აღნიშნე რომელმა ჩემმა მეგობრებმა გააკეთეს უამრავმა ძალიან საინტერესო თბილისური პატარა რესტორნები, რომელშიდაც როდესაც მინდიხარ, იგებ რა იყო მაშინდელი თბილისი, როგორი იყო 19 საუკუნის თბილისი, როგორი იყო 30-იანი, 40-იანი წლების თბილისი, როგორი იყო მაგალითად 60-იანების თბილისი, 80-იანების თბილისი. ეს არის მთლიანი ისტორიის თხრობა, რომელიც სხვადასხვა რესტორანში შეიძლება მიხვიდე და გაიგო იმ კონკრეტული პერიოდის ევროპის ბევრ ქვეყანაში შემორჩენილია ზუსტად ესე საოჯახო ბიზნესები და საოჯახო რესტორნები ჩვენთან სამწუხაროდ არის პოლიტიკურმა მოვლენებმა ისტორიამ ხო ეკონომიკურმა მდგომარეობამ ესე არ შემოგვინა სახელს არ დავასახელებ მაგრამ ლოკაციას გეტყვით მცხეთაში არის ერთ-ერთი რესტორანი რომელმაც წლებს გაუძლო და ხო და ესეთი ადგილები უნდა იყოს არის და ბიაროც და ხო არა და მარტო კერძი ხო არ არის ნახევარზე მეტი არის ის ისტორია და ის მოვლენები რასაც და როგორც ანა შენ თუ ევროპაში ხო თაობები რომ აკეთებენ აი რომ იყო პიცერიაში მაგალითად იტალიაში ფოტოებიროკიდია და აი ვიცი დიდი ბაბუას როგორც დაარსებული სპიცერია სადაც დღეს მისი შულტაშვილი აკეთებს შენ მითხოთ ეს ახალი იტალიური ამასობაში